მოგე სალამებით მეგობრებო. მე ახლა მინდა ჩავატარო პატარა ექსპერიმენტი ბოსტნეულზე. თუ რომელი ბოსტნეული შეიცავს უფრო მეტად ნიტრატებს. ჩემ და გასაკვირად ყველაზე უწყინარი ბოსტნეული, რომელიც მეგონა, რომ ალბათ არ შეიცავდა ნიტრატებს, აღმოჩნდა, რომ სხვებს აჯობა, ასე ვთქვათ, მაქსიმალური ნიტრატებით და საკმაოდ მავნებელ კონცენტრაციასაც შეიცავს. ჩვენ ახლა ამ ტესტერით შევამოწმებთ აღნიშნულ ბოსტნეულს. ავირჩევ ბოსტნეულს და აი მაგალითად კიდრი. ნორმა არის 400 მილიგრამი კილოგრამზე. და ვაკეთებ ტესტირებას. ნუ 40 შეიცავს, რაც ახლა 400-დან შედარებით 40 ძალიან დაბალია, ანუ კიტრში არა გვაქვს ნიტრატები. ახლა ჩვენ შევამოწმოთ პომიდორში. ვაწებით. გასამოს. პომიდორშიც აღმოჩნდა, რომ არ არის 60-300 მილიგრამია კილოგრამზე დაშვებული ნიტრატების შემცველობა და აღნიშნულ პომიდორში არის 60, რაც ნორმაზე დაბალია. ანუ კარგია. ახლა ჩვენ გვაქვს ხახვი. ხახვი მოვიძიოთ. ხახვი. აღნიშნული აპარატის მენიუ რუსულია და ნუ აქვს ინგლისური ვერსიაც. აი ხახვი ავირჩიოთ. დავაჭეროთ გაზომვას. 30. 80 მილიგრამია კილოგრამზე დაშვებული, ნორმა თითვლება, ანუ 30-ია. ანუ რაც ნიშნავს, რომ აღნიშნულ ხახვში არ არის ნიტრატები. ავირჩიოთ ეხლა სოკო. სოკო ავირჩიოთ. მე ჩავარჯობ ქუთში. აღნიშნულ სოკოს აქვს ნორმა 40 მილიგრამი, ნუ აქაც 30-ზე დაბალია, რაც კარგია. მაგალითად მე ეხლა მის ამ ფეხზეც ჩავარჯობ. ну თითქმის იქივია, ну 30 აქაც. ეხლა ნახოთ ახალი картофеლი. ну ყველა ვიცით, რომ ადრე შემოდის და შესაბამისად დაჩქარებული ტემპით მოყავთ სასუქები და ასე შემდეგ და შესაბამისად მოსალოდნელიც არის ხოლმე, რომ ნიტრატების ზღვარი იყოს მაღალზე. ჩვენ ეხლა მოძებნით картофеლს. აი картофеლი. 250 მილიგრამია დაშვებული. და ვაჭერთ გაზომვას. 330. ანუ გადააჭარბა ნიტრატების რაოდენობა, გადააჭარბა, მაგრამ ანუ 250-ია და აქ დაგვიწერა 330. და ყურადღებას გვეუნება რა, ანუ ძალიან ანუ მომწამლელი და შხამიანი არ არის, მაგრამ საყურადღებოა რა. ანუ შესაბამისად მოსალოდნელი როგორც იყოს, შეიცავს კი რა თქმა უნდა ეს ნიტრატებს. და ახლა ნახოთ ბოლოკი, რომელიც რა ვიცი, ყველას უყვარს ალბათ და ცივკერძებთან, უცხოკერძებთან ძალიან ქსიამონებს იყოლება. ჩვენ ახლა ავირჩიოთ ბოლოკი. ბოლოკი ავირჩიოთ. ну а кросулат редис авирჩიოთ ბოლოკი. 1500 მილიგრამია კილოგრამზე დაშვებული და ავირჩიოთ ან საშუალო ზომის ბოლოკი. და ვაწვევით გაზომვას.
2200. Ანუ მაღალია, რა თქმა უნდა, მაღალია. Აი ნახოთ ცოტა მოზრდილ ბოლოკზე ახლა. Nahet, uke samie ta samas, anu uke gadajar, zalian gadajar, maru, dașuegul normas, da, anu sa uradreba normas, gadajar, ma da, uke sahipatua, amisjama, uke esari sahipatua, rahan, eșcen, anu miligrame bistrom, verdavi toalota, es ragaza, verza uikit hotan, ragaza, kamukces, es iteli peri, uke migonicne psimasro, ahnișnul, bologișjama, ari sahipatua. Iraz me piradat megona sakmaut. Noi uhipato. Orice mtrivași, kitrtan da pamidotan șederebit. Da, cu scoa bolok, seba. Scoa bolok, șicavarjot. Othieta suroasi megobreb. Atas utase miligramia, kilogram ze dașebuli, norma aris. Bolok, și. Da, ese gi, chiar gaacuitla, da, ai gaacitla, da. Maruci, othieta suroasi, ai patara, e uțchinar, patara bolokși. Maruci, rambinat. Ghir sa mișceama sa ar tot. Sac ma ud armovelodi me am ședex. Am patara sa corel bolokși sa gan. Nahut. Sami ეს შვიდასი. Ну, რა თქმა უნდა, განსხვავებული იქნება ზოგან სხვა რაოდენობით მოხდა სიტყვაზე სასუქები იქ სხვადასხვა ადგილებიდან არის აგებული და შეთქო. Მოკლედ, ყოველ შემთხვევაში ამ ბოლოკის ჭამა ჩემი აზრით არის დაუშვებელი. Აი, არჩეული მაქვს ბოლოკი, აი, რედის. Ხო. Საკმაოდ სახიფათო ბოსტნეული გამოდგა, ну, ამ ადრეულ გაზაფხულზე. Ამიტომ არის კარგი, მეგობრებო, რომ ჩვენ ვეცადოთ ჩვენი მოყვანილი ბოსტნეული კონდეს. Ჩვენი მოყვანილი მწვანილი ლუკ ზელენი. Ანუ მწვანე ხახვი, ახლა ნახო მწვანე ხახვი რა ხდება. 600 მილიგრამია კილოგრამზე დაშვებული. Ane xaxvi. Asati. Zalian normaluria, zalian dabalia, saertot ar ari am xaxvis jama sakhipato. Ert-ert-i rat saquradgebo iqo am chveni postneulidan. Ai ratsak tsarmovadgine. Iqo saquradgebo akhali kartofili, romelis me isedats qovltis fikrodi ro akhali kartofili qovltis moqavt. Ai scos asta, s-a sucat, bi, da, mai scare blebi, da, holtis, vicodi, nu, e mai termulat, mușeau de bada, a se tocat, mai duhilis procesie, da, nici o ebani, harșe, da, mai traga sa șelba, da, ișalos, da, a se tocat, s-a chepat, o agaricos, mara, ai zbologi, romelic, ha, salate, biscim za deba, mizgan, mara, zirita, da, termulat, ha, s-a tot arbușeau de bada, pologi, da, pilda, bil, mirtme, o, supraze. Netli sahit როგორც არის, ну გაირეცხება შესაბამისად და ის. Მაგრამ აი ესეთი შედეგი მე ბოლოკისგან ნამდვილად არ წარმომედგინა. Აი უკვე აზარცის კი შევედი, რომ აი ესეთი რაღაცა მე ამ ბოლოკისგან ნამდვილად არ მეგონა. Აი 1500-ია ნორმა. 2800. Ну ხან ბოლოკში 2800-ია. გადაჭარბებულია, მაგრამ ანუ სახიფათო არ არის ასე თქვა. Ну არის, რა თქმა უნდა. Ნახოთ სხვა ბოლოკში. Самята самас. Цитელი ფონი გამოჩნდა და ეს ლამაზი ბოლოკი, რომელიც მე ვიყიდე და უნდა გაგვესუფთავებინა, გაგვერეცხა და სუფრაზე მიგვეტანა. Დღეს აღმოჩნდება სანაგვეუნაში, სამწუხაროდ. Ამიტომ
უნდა ვეცადოთ მეგობრებო ჩვენ ჩვენი პატარა ბაღია თუ ბოსტანია თუ ადგილია ორთვის დავამუშავოთ ჩვენი ნატურალური ვიყიდოთ სანდო პირებისგან შათესლე მასალა და ჩვენ თვითონ მოვიყვანოთ ჩითილები ჩვენ თვითონ დავთესოთ ჩვენ თვითონ მოვიყვანოთ ჩვენი მოწეულ ბოსტნეულ სხვა გემოცა აქვს და სხვა ენერგიაც რა თქმა უნდა ეხა ყოველთვის ვერ მოიყვანდა რაღაც რაღაცების საყიდელი გვექნება მაგრამ ის მაინც ვეცადოთ რომ მაინც ახლობლებისგან ვიყიდოთ შინაურებისგან ვიყიდოთ ის მაინც ვიცოდეთ წარმომავლობა როგორია სად არის მოყვანილი ვის მიერ არის მოყვანილი რითია დამუშავებული და ასე შემდეგ სამწუხაროდ ეს ლამაზი ბუჩქი ბოლოკის უნდა გადავაგდო მე ვერ გავრისკავ ამის შეჭმას რა თქმა უნდა და არც ოჯახის წევრები მიირთმევენ მადლობთ ყურადღებისათვის კარგად ბრძანდებოდეთ